1911 წლის თებერვალში წითელ არმიასა და ბრძოლაში დაღუპული იუნკერები გაიხსენეს დღეს პარლამენტში. საკანონმდებლო ორგანოს ეზოში ხარების სახლობის სამლოცველოში ჩატარდა დაღუპული იუნკერების სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი. ცერემონიას პარლამენტარები, ჩოხოსნები, დაღუპული იუნკერების შთამომავლები და დათესავები დაესწრნენ. შემდეგ კი ეზოში განთავსებული მემორიალური დაფა გვირგვინით შეამკეს. 1921 წლის 17-24 თებერვალს იალღუჩთან, კოჯორთან და ტაბახმოლასთან საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში 500-მდე იუნკერი დაიღუპა. იუნკერების ხსოვნის დღე წლიურად 23 თებერვალს აღინიშნება. 90 წლის წინ ამ დროს თბილისის მიდამოებში მიმდინარეობდა ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის, ღირსებისთვის, თავისუფლებისთვის და ქართველი ვაჟკაცები, საქართველოს მოქალაქეები დაიღუპნენ ამ უთანასწორო ბრძოლაში. ისინი მართლაც უპრეცედენტო ვაჟკაცობა გამოიჩინეს და 5 დღის განმავლობაში შეაჩერეს მათზე ბევრად მეტი მტერი. ქართული სახელმწიფოებრიობის იდეა, თავისუფლების იდეა შედუღაბებულია და დგას სწორედ ამ ადამიანების გმირობასა და თავგანწირვაზე. დღევანდელი დღე გარკვეული გაგებით არის ამავე დროს გადაშლილი წიგნი. დიდი ისტორიული გაკვეთილისა, რომელიც თანამედროვე ქართველებმა უნდა გავიაზროთ იმ პასუხისმგებლობის ატარებლად, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისა და მომავლის წინაშე პასუხისმგებლობა. ივან ჯავახიშვილმა მოუწოდა, რომ ეხლა მე თქვენ სწავლისკენ უნდა მოგიწოდებდით და უნდა ბრძოლისკენ მოგიწოდებთო და დალოცა და გაის ვერცხლით გაისტუმრა და მარო მაღაზში ნუ ქალი იყო და ქალებიც წავიდნენ, მოხალისეება წავიდნენ და მარო მათ შორის და პირველი მსხვერპლი ქალი გახდა მერე.